ვაუ, ეს როგორ მიყვარს, ძალიან ბევრჯერ მქონდა გაკეთებული, მაგრამ მაინც მიყვარს და მოდით აბა კიდევ მოვიხდინოთ ფერები. რა კარგია და რა კარგად იჭერს მთელ თმებს. კაი, მეშვიდეზე იყოს. ალბათ მეათე. ცოტა ოდნავ სხვა ტონის რო ყოფილიყო მეექვსეზე. აი არ ვიცი რატომ უნდა მომინდეს ასეთ ფრად რომ შევიღებოთ, მაგრამ ალბათ მეცხრე. კარგები იყოს რა. ეს ვითომ და 70 წლის ვარ. არა, ნამდვილად. აი ესეთი მქონდა, დავიყავი წიწილასავით სინამდვილეში. არ მომიხდე. მე მგონი ეს ფერები არ ყოფილა. კი იყო ამრაგვარი, მაგრამ ეს ფერები არ ყოფილა. თითქოს მომწონს. ერთი ორი დღე ვივლიდი ასე. ეს ბლონდია, მაგრამ ტოტალ ბლონდი არ არის. ბლონდის მაგვარია, მაგრამ სიმართლე გითხრათ, არ მიხდება მე მგონი არა. ესეც იგივეა რაც მეხუთე, თითქმის ოდნავ განსხვავდება და პირველზე იქნება მეშინია, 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 მეშინია. რა კარგია! რა კარგია! ძალიან მაგარია. ხო? ძალიან მაგარია, მართლა ყველაზე ძალიან ეს მიხდება. აუ, ასე ვივლიდი ერთი რამდენიმე კვირაც. აუ, მომეწონა ძალიან. აუ, მაგარია, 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 მაგარია. ვაუ, სუპერ. ძალიან ძალიან მომეწონა. 500 ლაიქი აუცილებლად, კომენტარი და გამიზიარე და შემდეგი ნაწილი მინდა ახლავე, ძალიან ჩქარა.